მკვამლით იყო კალიდორი სამსე. ხო და მეგრე მე გამოვიქეცეთ, ყველა რო ძლივს ძლივს ჩამოვედი მეორე სართულზე, მეტი არაფერი არ მინა კვამლი და ცეცხლი. რამ გამოიწვია ხანძარი ხო? كيرارا دادგენილი მაგრამ მე მგონია იმ ოჯახს ის არ ქონდა გაზი გადაკეტილი ქონდა არ ქონდა საშუალება ვერ გადაიხადა და გადაუჭრეს გაზი რო გაუთიჩეს ალბათ დენი ფეჩი ქონდა ჩართული ძინავდათ ისე გაჩნდა პაჟარი ხანძრის შედეგად იყო დიდი დაკვამლიანება მესამე მეოთხე სართულებზე სადაც ხალხი იმყოფებოდა მოხდა ხალხის ევაკუაცია ნაწილის ფანჯრებიდან ხოლო ნაწილის კორიდორებიდან 10:00-ზე და 00:00-ზე ხანძარი ლოკალიზებული იყო 10:00-ზე და 10:00-ზე მთლიანად მოხდა ლიკვიდაცია ხანძრის. ხანძრის გამომწვევი მიზეზზე მუშაობს შინაგან საქმეთა სამმართველო და ალბათ დაადგენს, იმიტომ ბინის მეპატრონე თვითონ სახლში იყო, მაგრამ ეძინა და თვითონ არის ის თუ საიდან წარმოიშვა ხანძარი. უნახავთ თავშესაფარს გამგებლობაც ადგილზე ქალაქის მერიაც ადგილზე და შესაბამისად ერთობლივად შევესწრებით რომ დროებით გადავიყვანოთ სადმე ეს ოჯახი. შემდეგ შესაბამისად ვიზრუნოთ იმაზე რომ რომელიც საცხოვრებელი სახლის დაიწვა შესაბამის სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდეს.